1921 წლის იანვარში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ გასცა ნებართვა 19 სართულიანი შენობა აშენდეს ბულვარის ტერიტორიაზე. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ახალყოფილია ძეგლის ინტერესი. ბათუმმა დაკარგა ჩვენთვის საყვარელი და ძვირფასი მისი იერსახე. თქვა ღია სივრცეები, სადაც ადამიანს გადაადგილება შეუძლია, სადაც სუნთქვა შეუძლია, სიმწვანის დანახვა შეუძლია, პრაქტიკულად აღარ რჩება და შესაბამისად ქალაქი იქცა არასაცხოვრებელ გარემო. ინვესტორის სიხარბე და სახელმწიფო ზუნიათობა ბათუმის ბულვარსაც უკტევს. დაგეგმილი აქვს მთელი ბათუმი გახადონ ესეც, სადაც მოსახლეობის ადამიანების ადგილი არ იქნება და ჩვენ ეს უნდა გავაჩაროთ. 2018 წელს პირველად ნებართვა კომპანია მოიპოვა მხოლოდ 4 სართულიანი შენობის განთავსებაზე და სარეაბილიტაციო სამუშაოებზე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ტერიტორიაზე. ამის შემდეგ მან 2019 წელს სადა ნებართვა მოეპოვებინა 15 სართულიანი ნაგებობის განთავსებაზე. 2019 წელს ის არაერთის დაჯარებდა იმის გამო, რომ ასრულებდა სამშენებლო სამუშაოებს, რაც ეწინააღმდეგებოდა კანონს და ასევე ცხადყოფდა, რომ კომპანია ემზადებოდა მაღალსართულიანი ნაგებობის განთავსებისთვის და არ იყო ეს ტერიტორია შესყიდული მხოლოდ 4 სართულის ასაშენებლად. გავსი ზომის მასშტაბის მშენებლობის ნებართვას ბულვარში გაუჭირდებოდათ ამის მოპოვება ან საზოგადოების რეაქციას მოერიდნენ და გადაწყვიტეს, რომ მოეპოვებინათ ნებართვა უფრო პატარა, მაგალითად 3 სართული და რომელიც უფრო ადვილი მოსაპოვებელი იქნებოდა და შემდეგ რაღაც შესწორებების, კორექტირების პროექტში რაღაც ამ სათაურით მოახერხებდნენ სართულიანობის გაზრდას, რასაც პრინციპში ახლა სწორედ ამ ფაქტის წინაშე ვართ. ბათუმის ადგილობრივი მოსახლეობა, აქტივისტები, კულტურული მემკვიდრეობის დამცველები კარგახანია იბრძვიან ბათუმის კულტურული მემკვიდრეობის და ამჯერად ბათუმის ბულვარის დასაცავად. დღესაც ისინი შიშველი ხელებით ყოველდღიურად ცდილობენ, რომ მათ ხელთ არსებული ნებისმიერი მეთოდით შეასმინონ სახელმწიფოს, რომ ბათუმის ბულვარი ეს არის უმნიშვნელოვანესი საჯარო სივრცე, რომელიც უნდა დაცული იქნას და შეუნარჩუნდეს დღევანდელ და მომავალ თაობებს. მაგრამ სახელმწიფოს არ ესმის ჩვენი ხმა, სახელმწიფოს არ აინტერესებს ეს აქტივისტების არგუმენტები, ვინაიდან ჩვენ გვიპირისპირდება უზარმაზარი კაპიტალი, უზარმაზარი ფინანსური ძალა, რომელიც როგორც წესი დღევანდელ პოლიტიკაში გადაწონის ხოლმე საჯარო ინტერესს. ბულვარი რისთვის არის განკუთვნილი, რომ ადამიანებმა გაისეინონ, დაისვენონ, იყოს რაღაცა საჯარო სივრცე, მაგრამ არა. აჭარის მთავრობას და ამბასადორს სამშენებლო ბიზნესს გადაწყვეტილი აქვს, რომ იქ გადაგვიღობოს საჯარო სივრცე, დაამახინჯოს ძველი ბულვარი და რამდენად უსაფრთხო იქნება ეს ერთ დღეში გადაწყვეტილი პლუს 11 სართული, კიდე სხვა საკითხია. ბათუმის რუტინად იქცა, რომ ნებისმიერ სამშენებლო კომპანიას, რომელსაც აქვს გავლენა, შეუძლია ხელისუფლებასთან ერთად ერთ საღამოში გადაწყვიტოს, მიიღოს შენებლობის უფლება და შემდეგ ჩადგას ის, რაც უნდა. საჩივარი ითხოვს, რომ შეწყდეს მშენებლობა, შეჩერდეს მშენებლობა სულ ცოტა მანამდე, სანამ დავა გადაწყდება და ბათილად ცნოს სამინისტრომ მის დაქვემდებარებაში მყოფი სააგენტოს ეს გადაწყვეტილება, რომ 4-სართულიანი ნაგებობის ნაცვლად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ტერიტორიაზე განთავსდეს 16-სართულიანი შენობა მიწის ზემოთ. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს უნდა ემსჯელა იმაზე, რომ ეს არის არსებითად განსხვავებული პროექტი, უნდა ყოფილიყო გაცილებით მეტი დასაბუთება წარმოდგენილი და ბათუმის მერიაც არ უნდა ყოფილიყო პროცესიდან გათიშული, რამდენადაც ახალ საპროექტო დოკუმენტაციას ახალი ნებართვის მოპოვება სჭირდება და ნებართვის ცვლილების გზით ამ თანხმობის მიღება არის კანონდარღვევა. სარჩელი, რომელიც შევიტანეთ 2 დღის წინ მინისტრთან, არის 759 გვერდიანი, ანუ ალბათ ხულებით რა სამუშაოების, რა მასშტაბის, რა მოცულობის სამუშაოები არის ჩატარებული, მაშინ როდესაც ნებართვის გადაწყვეტილების მიღებისას პროტოკოლი ავალდებული, მეც მავალდებული ვდა მათ შორის საბჭოს წევრი, როცა ვიყავი, რომ ნებართვისას საკმარისი იყო მხოლოდ აგეწერა თანხმობა, ანუ თანახმობა ყველანაირი არგუმენტაციის
კანონის, კულტურის, ისტორიის თუ ფაქტის რაიმე მოხმობის გარეშე შეგიძლია პირდაპირ დაწერო თანხმობა. კი, 200-ო მაგალითად საკმარისი არის და სწორედ აი ამ რაღაც ერთის სიტყვით არის ქალაქი განადგურებული. ქალაქის ხელისუფლება ვალდებულია მოსახლეობა ჩართოს ქალაქის პრობლემების გადაწყვეტაში. ეს იქნება ქალაქის დაგეგმარება, სოციალური პრობლემები თუ სხვა თუ სხვა. დღეს ბათუმში მოსახლეობა არ ყავთ საერთოდ, გამოთიშული ყავთ პროცესიდან. ვინც ეს წრება ამ განხილვას მათ ხმასაც აღშობენ. არის რაღაცა კედელი აღმართული ხალხსა და ხელისუფალს შორის და ამ კედელს ჰქვია სამშენებლო ბიზნესი. ბათუმის ბულვარი დასაცავია და კულტურული მემკვიდრეობა დასაცავია, ამიტომ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეისმინოს აქტივისტების არგუმენტები, გაამახვილოს ყურადღება იმაზე, რომ ბათუმის ბულვარი დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებული მნიშვნელოვანი საჯარო სივრცეა, არა მხოლოდ ბათუმის მოქალაქეებისთვის, არამედ ჩვენთვისაც, სხვა ქალაქის მაცხოვრებლებისთვის, რომელსაც გვიყვარს და გვეძვირფასება ეს ადგილი.